მოგესალმებით ჩემო ოქროებო, ვიშლისტის unboxing-ი დაბრუნდა, მე და ულამაზესი ნინი ვართ აქ. რამხელა რაღაცაა ეს? რამხელა არის? ძალიან დიდი და ხედავ ეს არის სამზარეულო? მინი? მე ბავშვობაში ესეთებით არ მითამაშია, მაგრამ მინახავს ჩემი მეგობარი გოგოები როგორ თამაშობდნენ ესეთი რაღაცები. ეხლა ჩვენ ეს რო გავხსნათ 7 საათი დაგვჭირდება, ამიტომაც მონტაჟის ძალას ვენაცვალე, ჩვენ გვაქვს გახსნილი, ეხლა ესე დავაწყაპუნებ და გაჩნდება ნამდვილი მზათა ვართ. 3, 2, 1. აჰა, მონტაჟის ძალა მეგობრებო, გახსნილი სამზარეულოთი დაგიბრუნდეთ. შეგახსენებთ, რომ ნებისმიერი პროდუქტი, რომელიც მოგეწონებათ, შეგიძლიათ აღწერაში შეხვიდეთ, ლინკები ნახოთ, ყველა პლატფორმის ლინკი არის, იქ გადახვიდეთ, შეიძინოთ, ან ადგილზე მობრძანდეთ Wishlistში და აქვე არჩიოთ კონსულტანტების დაგეხმარებიან. ეხლა როგორც ქალბატონი, რომელიც ჩემზე ლამაზი, სიმპათიური და კოხტა და ყველაფრით უკეთესი ხარ, მითხარი ეს რა არის? მე რაღაცებს ვცნობ, ნუ ეხლა რაღაცებს ვცნობ, მაგრამ მაინც რა არის ფუნქციურად? მოკლედ, აქ გვაქვს ჩვენ ღუმელი. ღუმელი, რა თქმა, ღუმელი თუ არ იქნება რა მამული, ხო? ესა რა არის? ეს რა არის, ვიცი? ბოდიში ერთუთი რა არის? ესა ვინ არის? აქ რეცეპტებია თუ რა არის? არა, ეს კედელი არის შიგნით. ერთ წამი აქედან მინდა გაჩვენოთ. ეს არის ბექგრაუნდი, რომელიც შეგიძლიათ გააკეთოთ, ესე იგი, აქ არის პროდუქტები, რაღაცები. აი, ღუმელი, ესა მაცივარი. მაცივარი. ესენი ვინ არიან? ეს არიღება, ეს არის უბრალოდ სილამაზისთვის. გასაგებია. აქ ეხა რა ვიცანი? ეს არის ალბათ ამაში კვერცხიან რაღაცა შეგიძლია ეს ექნა, მე მგონი. ეს ვიცანი. ეს ასაღები არის. აქეთ რეები შესკერა ხდება. აქეთ კოკა-კოლა. კოკა-კოლა, რა თქმა უნდა, მაგის გარეშე. ჩაუსაკიდი ყველაფერია. ეს გალითები. აქ ესე ვითომ უიმე დედა. უიმე მუსიკები ქონია. ნამდვილი მუსიკები ქონია. ეგრე კრანი დაშვება რა წყალი არის. ოკაი და მოდის და აქ არის ბოსტრეული. ანუ კარტოფილი, უის ძე ჩავარდა ჩემი სიკვდილი არ შეიძლება. ძე აქ არის სტაფილო, ეს რო გავრეცხოთ ყველაფერი. აჰა. აქ რა არის? ეს არის ნიგოზი. აქ არის ტომატი, თქვენ ხარ ჩემი ბატონი და კვერცხი, რომელიც ნახევრად შემწვარე. გააჩნია როგორ თუ თოხლო გიყვართ სხვანაირად მომზადებ თუ არა და რა ვიცი, ესეც არის. ეს რა არის? ალბათ ძეხვია. აქ ზემოდან არის გაზი, რომელსაც აქ აი ესეთი სატრიალებელი, აი, აქ შეგიძლიათ დაატრიალოთ. ძალიან საყვარელი რაღაც არის და ანუ რეალურად ეხა ეს რა ასაკისთვის იქნება გათვლილი. შენი თამაშებ ამხელა, რამხელა ხარ ეხა შენ? 11-ის. შენთვის მე მგონი უკვე პატარა არის, ხო? ალბათ ესე 7-8 წლის რო იყოს ადამიანი, 8 წლამდე ფანტასტიკური გასართობია. გაგექცა, კვერცხი გაგექცა? ესეცა აქ? მანახე? ეს რა არის? ჰოპ. აგე, ნახე რა მასტერი ვარ, ხო ხტე, ანუ როცა იცი რა, როცა გიკეთებია. სხვა ამბავია კიდე, აი ზეთიც არის აქ. და თევზიც არის, მოიცა? თევზიცა. რა ჯიშია ეს თევზი არ ვიცი, რო არ მოგატყუოთ, მაგრამ ერთი სიტყვით ძალიან საყვარელი სათამაშო არის, მართლა. ხო არის სახლობანას რო თამაშობენ ხოლმე გოგოები და ბიჭები, რო რაღაცა სახლობანა, ექიმობანა ეს თამაშები ხო არის? მზათარიო. მზათა რაღაცა გამოცხვა. რაღაცა სუნის მიხედვით ხო რა, აი მე მგონი ამ ქვაბში არის. ვაიმე, სიმინდი მომიხარშავს. თეფშებიც რომ მოყოლა. თეფში რა თქმა უნდა, აბა ხელით ხო არ შევჭამ და ეს ხელში ხო ეჭიროთ? კი ბატონო, აქაც არის. უყურე, აქ არის ჩასადებები ესე. ვიმე რა მაგარი. ეგ სარეცხი საშუალებაც არის რომ გავრეცხოთ. ყველაფერი გათვლილი არის. საერთოდ ყველაფერი გათვლილია. აქ არის ტაიმერი, ესე იგი ამ ტაიმერის მიხედვით ჩვენ რაღაცა შევდგავთ ღუმელში და გავამზადებთ. ერთი სიტყვით. ძალიან საყვარელი სათამაშოა. თუ გიყვარს სახლობანას თამაში, თუ გინდა მზარეული გამოხვიდე, ალბათ მშვენიერი დასაწყისია იმისაც რომ მზარეული გამოხვიდე. მე გავერთობოდი შესაბამისი ასაკის რო ვიყო, გულწრფელად გეუბნებით, მე გავერთობოდი ბავშვობაში რაღაცა ესეთებით, მეგობრებთან ვერთობოდი ხოლმე, შენც ხო გაერთობოდი? კი. შენც გაერთობოდი. ზუსტად ვიცი რომ კიდე სხვადასხვა ვარიაციები არის ჩვენთან, ასე რომ მობრძანდით ეს სამზარეულო იქ გელოდებათ, გახდით საოცარი შეფები და საოცარი მზარეულები. ჩვენთან გელოდებით, თუ ეს პროდუქტი მოგეწონათ, აღწერაში შევდივართ.
ლინკებზე გადავდივართ, რომელზეც გინდა და ვნახულობთ და შევიძენთ. თუ გნებავთ ადგილზე მობრძანდით, წაითამაშეთ როგორც გინდათ, რაც გინდა და აქვე ნახავთ. ურმესი მადლობა ქალბატონო ნინი. თუ რამის მომზადება დაგჭირდებათ, უბრალოდ მითხარით, მე დაგითმოთ ამ სამზარეულოს. რა ვიცი, წყალიც არის, გაზიც გვაქვს, პროდუქტების თუ რამე დაგჭირდება, მითხარი, მე მოგიტან, არ არის პრობლემა. შემდეგ unboxing-ამდე დაგემშვიდობებით, მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით. არხი გამოიწერეთ, რაც თავარია, იმიტომ რომ 1000-ზე იქნება სერიოზული გათამაშება, მერე 10000-ზე იქნება უფრო სერიოზული, 100000-ზე იქნება საოცარი გათამაშება. საოცარი, ფანტასმაგორიული, ასე რომ ზარის ღილაკი, subscribe-ს დააჭირეთ და კომენტარებში რა პროდუქტის განხილვა გინდათ, ეგეც დაგვიწერეთ, აუცილებლად გავითვალისწინებთ თქვენ აზრს. მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით, დროებით. კარგად.